რისკებს ქმნის რუსეთის მოქალაქეების ან რუსული კომპანიების მიერ საქართველოში ბიზნეს აქტივების ფლობა, საკითხი ISET-მა შეისწავლა. კვლევაში შეფასებულია ის პოტენციური რისკები, რომლებიც უკავშირდება რუსეთის მიერ ბიზნეს აქტივების ფლობას შესწავლილ 8 სექტორში. ეს სექტორებია: ელექტროენერგია, ნავთობი, ბუნებრივი აირი, კომუნიკაციები, სამთო მოპოვება და მინერალური წყლები, ასევე ტურიზმი, საბანკო, სამშენებლო და ტრანსპორტის სექტორები. სექტორულმა მიმოხილვამ აჩვენა, რომ ასეთი აქტივების მოცულობა განსაკუთრებით კონცენტრირებულია ელექტროენერგიის სექტორში, ტურიზმის, საბანკო, სამშენებლო და სატრანსპორტო სექტორებში კი რუსული კაპიტალის არსებობით გამოწვეული გავლენა მცირეა ან საერთოდ არ არსებობს. კვლევის ავტორებმა 6 ძირითადი რისკის იდენტიფიცირება მოახდინეს. კონკრეტულად რა რისკებზეა საუბარი, ამას თამარ გაზდელიანისგან გავიგებთ. საფო დოკუმენტის სექტორალურ ნაწილში ვკითხულობთ, რომ ელექტროენერგიის სექტორში მნიშვნელოვანი რუსული გავლენები იკვეთება. როგორც კვლევითი ორგანიზაცია ამბობს, აქ რუსული ბიზნესები და რუსეთის მოქალაქეები მნიშვნელოვნად აკონტროლებენ სექტორში არსებულ მთლიან პროცესს, როგორც არის ელექტროენერგიის წარმოება, ისევე როგორც მისი გადაცემა და ვაჭრობა. ასევე დოკუმენტში ვკითხულობთ, რომ საყურადღებო გავლენები იკვეთება ნავთობის და ბუნებრივი აირის სექტორშიც. მაგალითისთვის მოყვანილია საცოლო იმპორტიორი ლუკოილი, ხოლო პეტროგაზის შემთხვევაში წარსულში ასევე რუსული გავლენები იკვეთება. ასევე გავლენები იკვეთება კომუნიკაციის სექტორშიც, ისევე როგორც სამთო მოპოვებისა და მინერალური წყლების შემთხვევაში. აქ ISET-ის მაგალითებია ბორჯომისა და RMG-ის შემთხვევები. რაც შეეხება საბანკო სექტორს, ტურიზმსა და სამშენებლო სექტორს, აქ ნულოვანი ან უმნიშვნელო გავლენები იკვეთება. როგორც ორგანიზაცია ამბობს, რუსული გავლენების მაღალი კონცენტრაცია კონკრეტულ სფეროებში ზრდის იმის რისკს, რომ ადგილი ჰქონდეს ფასებით მანიპულაციას. სწორედ ენერგეტიკა, კომუნიკაციები არის ნამდვილად ის მიმართულებები, რომლებიც საერთაშორისო პრაქტიკით, ევროკავშირის პრაქტიკით, ამერიკის პრაქტიკით, ბრიტანეთის, კანადის, გერმანიის, ავსტრალიის დასახელებული არის როგორც კრიტიკული მნიშვნელობის სექტორები, სადაც ისეთი ინფრასტრუქტურა არის თავმოყრილი, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, ხო? სწორედ აქედან გამომდინარე ვხედავთ ჩვენ გარკვეულ რისკებს, ესეთი რისკი რამდენიმე არის. მაგალითად, ჩვენ ვასახელებთ ეკონომიკური, ასე ვთქვათ, მანიპულაციის, ფასების მანიპულაციის რისკს, ასევე პოლიტიკური ზეგავლენის რისკს, ასევე სენსიტიური ინფორმაციის გადინების რისკს, დივერსიული აქტების გაადვილების რისკს, ასევე საუბრობთ სანქციების და სანქციებისთვის თავიდან არიდების რისკებზე. ISET-ის კვლევაში ასევე საუბარია იმ საფრთხეებზე, რომლებიც საქართველოსთვის ეგზისტენციალურია და რომლებიც მიმართულია საქართველოს ეკონომიკისა და მისი განვითარების წინააღმდეგ რუსეთის მხრიდან. პირველ რიგში ეს არის რუსული სამხედრო ძალების განლაგება ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ასევე საინფორმაციო კამპანიები საქართველოს წინააღმდეგ, ასევე სადამსჯელო სავაჭრო შეზღუდვები და ენერგოპოლიტიკა. როდესაც ვსაუბრობთ რუსეთის გავლენაზე საქართველოში და საინფორმაციო ოპერაციების მცდელობაზე, ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ თქვათ მედია სივრცით ან სოციალურ მედიაში მიმდინარე სხვადასხვა საინფორმაციო ოპერაციებით, არამედ ხშირ შემთხვევაში გავლენის სფეროს, გავლენის ვექტორს შესაძლოა წარმოადგენდეს სწორედ მათ შორის ბიზნეს და ეკონომიკური ინტერესები, და სწორედ ამიტომ არის ჩვენთვის საინტერესო იმის კვლევა, თუ რა გავლენა აქვს რუსულ კაპიტალს ქართულ ბიზნესზე, როგორ შეიძლება სხვადასხვა განსაკუთრებით კრიტიკულ ინფრასტრუქტურაში რუსული კაპიტალი ახდენდეს გარკვეულწილად სწორედ საინფორმაციო ველზე და რუსეთის გავლენის კუთხით ჰქონდეს თავისი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ISET-ის კვლევა დაახლოებით 10 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა და ის IDFI-ის მიგნებებზე დაყრდნობით ჩატარდა.